damy. ჩვენ ახლა ვიმყოფებით პროკურატურასთან, სადაც თავისუფალი ზონის წევრები მართავენ აქციას ზურავში ამათავასა და ალექსანდრე გორგაძის მხარდასაჭერად. მოგეხსენებათ, რომ დღეს სააპელაციო სასამართლოში ჩატარდა ბაჩენ ახალაიესა მასთან ერთად ბრალდებული პირების სასამართლო პროცესი. მათთან ხუთი წევრი გამართლებული იქნა, ხოლო ზურავში ამათავა და ალექსანდრე გორგაძე დაკავებული იქნა და მათ შეიფარდა თავისუფლების აღკვეთა 3 წლის და 9 თვის ვადით. თავისუფალი ზონის წევრები მხარდაჭერას უცხადებენ მათ, რადგან ისინი იმყოფებიან უკანონო პატიმრობაში და მართავენ აქციას. აქციაზე ასევე იმყოფებიან ზურა შამათაოს და ალექსანდრე გორგაძის მეგობრები და ახლობლები. ეს გადაწყვეტილება ეხება ალექსანდრე გორგაძისა და ზურავ შამათავას წინააღმდეგ საქმის აღძვრას და მათ დაკავებას. ეს არის სამარცხინო რამ საქართველოსა და ქართველი ერის ისტორიაში. ეს განაჩენი არის არამხოლოდ ერთი კონკრეტული, არამხოლოდ ზურავ შამათავას და არამხოლოდ ალექსანდრე გორგაძის წინააღმდეგ გამოტანილი განაჩენი. ეს განაჩენი არის სიცხვილი, რადგან ეს განაჩენი არის საქართველოს არმიის შეიარაღებული ძალების იმ ვაჟკაცი გმირების წინააღმდეგ მიზან მიმართული ქმედება, რომელიც სხვა არაფერია თუ არა რუსეთის სისხლის ხალის დასხმა. მოგესალმებით მეგობრები, მე როგორც ყოფილი სამხედრო მოსამსახურე მეოთხე ბრიგადის ლაშარუხაია, ჩვენია ჩვენი მთავრობის, როცა ჩვენი ვაჟკაცები იბრძოდნენ ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის და იმ ქმირებს აკავებთ, ეს არ სიცხვილი. თქვენ შვილებს რა უნდა უთხრათ? ვინც იცავდა თქვენ შვილებს, თქვენ ოჯახებს, იმათ იჭერთ, ციხეში სვამთ და ვინც ჩვენი ქვეყანა გაყიდა, ისინი ციხიდან გაათავისუფლეთ. მე ლაშარუხაია ბოლომდე ვიბრძვი მაგათგულისე და სიცხეს დავალეთქვენთან, სანამ ის ვაჟკაცები და გმირები ციხიდან არ გამოვლენ, ვიდრე რომ ისინი არიან ვაჟკაცები. ჩვენ შუშუკას ჯარისკაცებსაც მიმართავ, ჩვენ და ჩვენი ქვეყნის ვაჟკაცები, ის 22 სამხედრო მოსამსახურე, დასაუნებით მათ, დამიყენეთ ის ჯარისკაცები ჩემს წინ, ვინ იყო ნაცები, ვის ემუქრებოდნენ. არ არის ეგეთი ჯარისკაცი. ქონი მოწმეები დამანახეთ, სადაც ყავს ასეთი რო არ დაგჭართ. მე საქართველოს სიყვარულში როგორც ზურა შამათავა, ალეკო გორგაძე და ბაჩენ ახალაია, ესენი არიან ჩემი გმირები, ჩემი ქვეყნის გმირები და ჩემი შვილის გმირები. მათმა დაიცვენ საქართველო და უკვე ნერვები არ მყოფდით, იმიტომ რომ მეტირება ესეთი ვაჟკაცების სიანციხეში ჩახალიანი გარეთ უნდა იყოს. ხმა გაგვეცით და პასუხს გაგებიებთ ამაზე სიყვარულს. ყველას იმ ადამიანების უფლებებს და ვიცავთ იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს გამოკეტილი ხართ სამარცხინო ხელისუფლება საპატიმროში. ეს არის სამარცხინო რამ. საქართველოს გმირებს გაუმა! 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 ეს
ჩვენ ამ აქციით გამოვხატავთ ჩვენი ქართველი გმირების მიმართ солиდარობას. მინდა ხაზგასმინდა მკაფიო თქვა, ეს ორი ადამიანი არის გმირი. მათ შვილებს მინდა უთხრა, რომ მათი მამები არიან გმირები. 22000-მა ჯარისკაცმა იცის, რომ ეს ადამიანები არიან გმირები. პატარა ბავშვით მიხვდება დღეს, რომ სამწუხარო ცრულდება რუსული დავალებები. არ შეიძლება ადამიანები, რომლებიც საქართველოსთვის იბრძოდნენ, საქართველოსთვის ცხოვრობენ, საქართველოსთვის უძგერდ გული იჭდნენ, ისხდნენ ციხეში და შკრილნიკოვები, ჩახალიანები და სხვა ჯაშუშები და აგენტები დღეს თავისუფლებაზე იყვნენ. რა კომენტარი უნდა გავაკეთო? ჩვენი ქვეყნის სირცხვილია დღეს ჩვენ თავრობამ რაც გააკეთა. ქვეყნის გმირები, პატრიოტები დააკავა ციხეში ჩასვლა. ჩემი მეტაორი, ჩემი მეტაორები ჩასვენ ციხეში იმის გულზე, რომ თითქოს ჯარისკაცებს ცემდნენ. მე მიმართავ ბიძინა ივანიშვილს, საერთოდ ირაკლი ღარიბაშვილს, ალასანიასაც, რომ და იმ 22000 ჯარისკაცს ჩვენი ქვეყნის გმირები არიან დღეს ციხეში, დაპატიმრებულები არიან და როგორც ასე ჩახალიანი და ისინი გარეთ ნებიურობენ.